Декрет უშუალობასთან დაკავშირებით საქართველოს კანონმდებლობაში გვაქვს ორი ტიპის მოწესრიგება. ერთი მიემართება იმ დასაქმებულებს, რომლებზეც შრომის კოდექსი ვრცელდება და მეორე ტიპის მოწესრიგება მიემართება იმ დასაქმებულებს, რომლებზეც საჯარო სამსახურის შესახებ კანონმდებლობა ვრცელდება. Რაც შეეხება იმ დასაქმებულებს, რომლებზეც შრომის კოდექსი ვრცელდება, აქ ჩვენ გვაქვს ორსულობის, მშობიარობის და ბავშვის მოვლის გამოშვებულება. Ამ შემთხვევაში კანონმდებლობით განსაზღვრული არის, რომ ამ შვებულების ხანგრძლივობა არის 730 კალენდარული დღე, ანაზღაურებადი არის 183 კალენდარული დღე, ხოლო იმ შემთხვევაში თუ კი არის მშობიარობის გართულება ან ტყუპების გაჩენის შემთხვევა, მაშინ ეს ანაზღაურებადი დღეების რაოდენობა იზრდება 200 კალენდარულ დღემდე. ეს ანაზღაურება არის მაქსიმუმ 1000 ლარი, თანხა გაიცემა სახელმწიფო ბიუჯეტიდან. გარდა ამისა, შრომის კოდექსში თქვენ ნახავთ ასევე დამატები ჩვეულებას ბავშვის მოვლის გამო. ეს დამატები ჩვეულება არის არაანაზღაურებადი და მისი შეუძლია ისარგებლოს იმ დასაქმებულმა, რომელიც ფაქტობრივად უვლის ბავშვს. რაც შეეხება საჯარო სამსახურის მარეგულირებელ კანონმდებლობას, მნიშვნელოვანი განსხვავებები არის ანაზღაურებასთან დაკავშირებით. თუ კი გვაქვს 183 კალენდარული დღე, რომელიც მაქსიმუმ 1000 ლარით ანაზღაურდება, საჯარო სექტორის შემთხვევაში ეს 183 კალენდარული დღე ანაზღაურდება თვითონ ამ მოსამსახურის ანაზღაურების სრული ოდენობით. მნიშვნელოვანი არის, რომ ამ შვებულებასთან დაკავშირებით ცვლილებები შევიდეს და იგი დაუახლოვდეს საერთაშორისო სტანდარტებს. ამ შემთხვევაში განსაკუთრებული ცვლილებები საჭიროებს კერძო სექტორში დასაქმებულებისთვის რეგულაციები. კერძო სექტორში მამებს არ აქვთ ანაზღაურებადი შვებულებით სარგებლობის შესაძლებლობა და ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ საჯარო სექტორის შემთხვევაში ანაზღაურებადი შვებულების სარგებლობის შესაძლებლობა მამებსაც მიეცათ, მიუხედავად იმისა, დედა ისარგებლებს თუ არა ანაზღაურებადი შვებულებით.